დავკარგა შანს რომ არ თქვა რომ უნივერსიტეტი სეულ ნამდვილად ძალიან მაგარ სანახაობას გვთავაზობს უკვე რამდენი ჯერია. მივესალმები ამას, ოდესაც ესეთი კრეატიული ნაწილი აქვს უნივერსიტეტს, რომელიც ისედაც საკმაოდ მაღალი აკადემიური დონის არის. მოგესალმებით, სეულელებო. სეულდან ხარ, ხო? მე აი ზემოთარე. მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან მოხვედით და მადლობა თქვენს უნივერსიტეტ სეულს, რომ ესეთები ამისი უზრუნველყოფა შეძლო. ძალიან მაგრები ხართ, ძალიან მიფარხართ. Happy hands. დიდი მადლობა თქვენს უნივერსიტეტს, ასეთი მაგარი ბავშვები ხართ. ძალიან დიდი მადლობა და აქ არის თქვენი ძალიან დიდი გულშემატკივრების მთელი არმია. მიხარია რომ გიყურებ და მეც ვერაფერს ვერ დავამატებ რომ გიყურებ, მიხარია. აი ესეთი არის საქართველოს მომავალი და ძალიან დიდი მადლობა ბავშვებო იმისთვის რომ ესეთი ნიჭიერები, ესეთი კარგები, ესეთი დისციპლინირებულები ხართ. ყოველთვის ყოველ დროს გაიმარჯვებს და იმარჯვებს ახალგაზრდა სტუდენტობა. ეს მაინტერესებს იმაში. თქვენ კათედრა არის მაგა თქვენთან დაძმოსული ყავი. ასისტენტად მაინც. კი არის სოციალური კათედრა. რას ვერაპარაკებით? დიდი მადლობა. ახალი იდეები წარმოიშვა, ხო ბატონო? იმიტომ რომ სტუდენტები რომ არიან ამ კონკურსში, ეს არის ძალიან მაგარი. ახლა ძალიან მაგრები და მხოლოდ იმიტომ რომ ეს აპლოდისმენტები მომწონს, უნდა ვთქვა. მივესალმები სეულს!